გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ სოციალურ გავლენებზე. შეგახსენებთ, რომ სოციალური გავლენა გვაქვს სამი სოციალურ ფსიქოლოგიაში. ეს არის კონფორმიზმი, დათმობა და მორჩილება. დღევანდელი ჩვენი ლექცია შეეხება დათმობის ტაქტიკებს და მე დღეს მოგიყვებით, როგორ უნდა დაგვითმონ სხვა ადამიანებმა და ზოგადად რა მიზეზით შეიძლება რომ თმობდეთ ჩვენ ან სხვები. Მოდით პირველ რიგში მოგიყვებით პირველ ეფექტზე, რომელიც ახდენს გავლენას სხვა ადამიანებზე და ანდომებს მათ რომ დაგვითმონ. ეს არის მოთაფლო. ჩვენ თუ ვახერხებთ რომ ადამიანებს თავი მოვაწონოთ, ეს მათ აიძულებთ რომ უფრო მეტად დაგვითმონ და უფრო მეტად შეგვისრულონ ის, რასაც ვთხოვთ. მოდი ახლა ვისაუბროთ იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ სხვებს მოვეწონოთ. პირველი არის რომ თურმე აღმოჩნდა, რომ ადამიანები, რომლებსაც აქვთ კარგი ფიზიკური გარეგნობა, უფრო მოსწონ სხვა ადამიანებს. შესაბამისად, თუ თავს მოვუბლით, კარგად გამოვიყურებით, კარგად გვაცვია, კარგად დავარცხნილი გვაქვთ თმა, მაკიაჟი, ფრჩხილები და ასე შემდეგ, აღმოჩნდა, რომ ეს გვეხმარება იმაში, რომ სხვა ადამიანებს მოვეწონოთ. მეორე ფაქტორი, რომელიც ახდენს გავლენას მოწონებაზე, არის მსგავსების დარწმუნება. ანუ თუ ადამიანი დაუშვებს, რომ ჩვენ მისი მსგავსი ვართ, და დაინახავს ჩვენ შორის ისეთ ფაქტორებს, რომელიც მასაც მოსწონს, ჩვენც მოგწონს, ჩვენც გვახასიათებს მის მსგავსად, ეს ზრდის იმის შანსს, რომ მას მოვეწონოთ და შესაბამისად ზრდის იმის შანსს, რომ მერე ჩვენ რაღაცას რო ვთხოვთ, მან დაგვითმოს. შემდეგი მექანიზმი, რომელიც შეიძლება მივიღოთ მოწონება მეორე ადამიანის, არის განდიდების ტაქტიკური ხერხები, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანს ვაგრძნობინოთ თავი კარგად. ხშირ შემთხვევაში ბევრ შემთხვევას გაიხსენებთ ალბათ, როდესაც ადამიანები ცოტა ზედ გადაამეტებენ ხოლმე განდიდებას და ვიღაცას ისეთ რაღაცებს ეტყვიან, რასაც ის მეორე ადამიანი არ დაიჯერებს. ამიტომ ამ სტრატეგიის მთავარი ამოცანა არის, რომ ზუსტად ისეთი და დამაჯერებელი კომპლიმენტები უთხრათ ადამიანს, რასაც ის ადამიანი მიიღებს და არ უარყოფს. შესაბამისად, თუ ის ადამიანი დაიჯერებს ჩვენ ნათქვამს, მას ჩვენ მოვწონვართ, იმიტომ რომ მას პოზიტიურ უკუკავშირს ვაწვდით და შესაბამისად მეტი შანსი არის, რომ მერე ჩვენ რომ მას რაღაცას ვთხოვთ, დაგვითმან. შემდეგი ფაქტორი არის შთაბეჭდილების მართვა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენ საკუთარ იმიჯს. შესაბამისად, თუ ჩვენ შევძლებთ, რომ ვმართოთ ის შთაბეჭდილება, რომელსაც ვახდენთ სხვა ადამიანებზე და ამ შთაბეჭდილებას ხან იმ მიმართულებით შევაბრუნებთ, როგორი შთაბეჭდილებაც გვინდა, რომ დავტოვოთ მეორე ადამიანზე, ეს მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა ადამიანს მოვაწონოთ თავი. აქ იგულისხმება ესეთი რამე, რომ ადამიანი არ არის ყოველთვის ერთნაირი. იმის მიხედვით, ვის გვინდა, რომ თავი მოვაწონოთ, შესაბამისი შთაბეჭდილება უნდა მოვახდინოთ. ამიტომ თუ გვემახსოვრება, რომ შთაბეჭდილების მართვა აწონებს მეორე ადამიანს თავს, დაგვეხმარება იმაში, რომ შესაბამისად მერე მას რო რაღაცას ვთხოვთ, ეს მისგან მივიღოთ. შემდეგი ფაქტორი არის პოზიტიურ მოვლენებთან საკუთარი თავის ასოცირება. მაგალითად, თუ იცით, რომ მეორე ადამიანი რომელიმე კონცერტზე იყო და ეტყვით, რომ თქვენც იყავით იმ კონცერტზე, ან თუ იცით, რომ მას რომელიმე მომღერალი ან ბენდი უყვარს და თქვენ ეტყვით, რომ მის კონცერტზე ნამყოფი ხართ და თვითონ კი ჯერ არ ყოფილა, თქვენ ასოცირდებით ამ ბენდთან და კონცერტთან და მისთვის საყვარელ სიტუაციასთან, რის გამოც თქვენ მიმართ სიმპათიები მისთვის გაიზრდება. რა აზრი აქვს ახლა მოწონებას საბოლოო ჯამში, რომ შევაჯამოთ? თუ ადამიანს მოვწონვართ, მეტი შანსია, რომ დაგვითმოს. აქვე უნდა გაითვალისწინოთ, რომ იგივე ტაქტიკა მოქმედებს ჩვენზეც. ჩვენ თუ ადამიანები მოგწონს, მეტი შანსია, რომ დავუთმოთ. ამიტომ, როდესაც ადამიანები, სხვა ადამიანები თქვენ მიმართ გამოიყენებენ ამ ტაქტიკას, თქვენც დაფიქრდით იმაზე, რომ შეიძლება რაღაცებს სპეციალურად აკეთებდნენ იმისთვის, რომ თქვენ დაუთმოთ. შემდეგი ტაქტიკა, რომელსაც მოწონების გარდა ვიყენებთ, არის რეციპროკულობის მოთხოვნილების გაჩენა ადამიანებში. რეციპროკულობის მოთხოვნილება ნიშნავს იმას, რომ ადამიანს უნდა, რომ ჩვენი სიკეთის სამაგიეროდ თავადაც სიკეთით გვიპასუხოს. ტაქტიკა, რომ გამოვიყენოთ, ნიშნავს ესეთ რამეს, რომ ჩვენ წინასწარ, სანამ მეორე ადამიანს რამეს ვთხოვთ, მას რამე კარგი უნდა გავუკეთოთ, ისეთი რაც მას უნდა და ამის შემდეგ ვთხოვოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. თუ ჩვენ უკვე მას რაღაც გავუკეთეთ, ეს ზრდის იმის შანსს, რომ მერე თვითონაც მომდეს, რომ საპასუხოდ ჩვენს გვასიამოვნოს. შემდეგი ტაქტიკა, რომელსაც ხშირად ადამიანები არასწორად იგებენ ხოლმე, არის მრავალჯერადი თხოვნა. მრავალჯერადი თხოვნა არ ნიშნავს ადამიანისთვის ბევრჯერ ერთ და იგივე რაღაცის თხოვნას.
ხანდახან არის ხოლმე რომ უბესდება და გვისრულებენ, მაგრამ ეს არ არის ტაქტიკა. ტაქტიკა მრავალჯერად ითხოვნის არის სამნაირი და მოიაზრებს წინასწარ გათვლილ სხვადასხვა ტიპის თხოვნებს. მოდი ვისაუბროთ ჯერ პირველ ტაქტიკაზე. ეს არის ჯერ პატარა თხოვნა, პატარას რამის თხოვნა და მერე ნელ-ნელა თხოვნის ზომის გაზრდა. რა ლოგიკა არის ამაში? მაგალითად, გვინდა რომ დედამ გამოგვიცხოს ორსართულიანი ტორტი. პირდაპირ რომ მივიდეთ და ვთხოვოთ რომ დედა ორსართულიანი ტორტი გამიკეთე, დიდი ალბათობით გვეტყვის რომ ძალიან ეზარება და ბევრი საქმეა და მაგისთვის არც არის. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ სწორი ტაქტიკა, რომლითაც ორსართულიან ტორტამდე მივალთ. მაგალითად, გაქვთ დაბადების დღე. მიხვალთ დედასთან და ეტყვით რომ დედა, ჩემი დაბადების დღე არის და თუ შეიძლება გამომიცხვე ნამცხვარი. გირჩევდით რომ დაიწყოთ მაგალითად კექსით, რომელიც ყველაზე მარტივი გასაკეთებელია. ამის შემდეგ პროცესში, როდესაც დიდი ალბათობით დედას თანხმობას მოიპოვებთ, თხოვთ რომ იცი რა, ეხლა დავფიქრდი და მე მგონი ჯობია რომ კრემი კონდეს. და დედა დაფიქრდება და უი კი კარგი, მაშინ კექს სხვანაირად გავაკეთებ რომ კრემიც მოუხდეს. მე შეიძლება უთხრათ რომ აუ დედა, იცი რა მომენად რა ძალიან, აი ხილი რო არის ისეთი ნამცხვარი შიგნით და აი თან რა მიყვარს, იცი კრემი შიგნითაც რო აქვს და გარეთანაც. და დედა უკვე წარმოიდგენს რომ კექსი უნდა გაჭრას შუაზე, კრემი წაუსვას, ჩადოს შიგნით ხილი და მე შეიძლება უთხრათ რომ აი ეს კექსი რო ჭამეთ ბოლოს როგორი მძიმე იყო გახსოვს, აი ტორტი როგორი ფუმფულა არის ხოლმე და რა კარგი იქნებოდა რომ ტორტი გაგვეკეთებინა. და დედა უკვე განეწყობა რომ ნუ კარგი კექსის ცომის მაგივრად უნდა მოზილოს ბისკვიტის ცომი, მე ის გაჭრას, წაუსვას კრემი, დადოს შიგნით ხილი და მე იქ შეუძლია, შეგიძლიათ უთხრათ რომ ეხა იცი რაზე დავფიქრდი? ჩვენ ხო ძალიან ბევრი მეგობარი შეიძლება რომ მოგვივიდეს და ეს ჩვენი ტაფა რო ძალიან დიდი არ არის, იქნებ ორსართულიანი ტორტი გავაკეთოთ რომ ყველას ეყოს. და დედა რომელიც უკვე განწყობილია რომ უნდა გათქვიფოს ბისკვიტი, მოამზადოს კრემი, გაჭრას შუაზე, მორთოს, ჩადოს შიგნით ხილი, უკვე მისთვის ერთი სართულიდან მეორე სართულს სტორზე გადასვლა უკვე ბევრად მარტივია. ანუ პროცესი სწორად რომ წარმოვიდგინოთ, თუ ჩვენ ადამიანს პირდაპირ ვთხოვთ რაღაც გრანდიოზულს, მისთვის ეს არის ძალიან შორი პერსპექტივა, რომელსაც ბევრი უნდა იწვალოს. მაგრამ თუ ჩვენ ადამიანს ნელ-ნელა შევამზადებთ იმისთვის, რისი თხოვნა საბოლოო ჯამში გვინდა და ამას გავაკეთებთ ჭკვიანურად, ისე რომ არ შეგვეტყობა, დიდი ალფათობით მივიღებთ იმას, რაც გვინდა. აქვე გასათვალისწინებელი არის, რომ უნდა ვიყოთ ძალიან თანმიმდევრული. არ უნდა გადავაჭარბოთ წინა ტაქტიკაზე, რაც მოგიყევით მოწონების შესახებ. ანუ აი მაგალითად თუ ეტყვით რომ დედა შენ ყველაზე ყოჩაღი ხარ, ყველაფერი ძალიან მაგრა შეგიძლია, შეიძლება მიხვდეს რომ ატყუებთ და მოკლედ არ შეგისრულოთ სურვილი. ძალიან მნიშვნელოვანი ამ ტაქტიკაში არის რომ ადამიანმა ჩათვალოს რომ ის აზრი რომელიც მას თავში ბოლო-ბოლო მოუვიდა მისთვისაც ლოგიკურია და არ უნდა მოვიდეს მის ლოგიკასთან წინააღმდეგობაში. მეორე ტაქტიკა, რომელსაც მრავალჯერად თხოვნის დროს ვიყენებთ, არის ჯერ დიდი თხოვნა და შემდეგ მცირე თხოვნა. ამ შემთხვევაში ჩვენი მიზანი არის რომ მცირე თხოვნა შეგვისრულდეს და არა დიდი თხოვნა. ამ შემთხვევაში ტორტის მაგალითი რომ შემოვაბრუნოთ, თუ ჩვენ გვინდა რომ დედამ გაგვეკეთოს კექსი რეალურად, მივალს და ვთქვით რომ აუ დედა ტორტი გამომიცხვე, რომელზეც დიდი ალბათობით მივიღებ თუ არს, იმიტომ რომ ბევრი მუშაობა უნდა და ვეტყვით რომ ხო კაი, მაშინ კექსი გამიკეთე და ამ შემთხვევაში დედას უფრო მეტი мотиваცია ექნება რომ რადგან წინაზე უარი გითხრა, უფრო ნაკლებ თხოვნაზე კომპრომისი წამოვიდეს და დაგვთანხმდეს. რა შემთხვევაში შეიძლება რომ დაგჭირდეს ესეთი ტაქტიკა? მაგალითად, როდესაც ჩვენი დაბადების დღე არ არის და დედა მოვალეთ თავს არ გზნობს რომ ის კექსი გაგვიკეთოს. ამიტომ ყოველთვის, როდესაც აფასებთ ესა თუ ის თხოვნა რა მასშტაბის არის და რამდენად რეალისტურია მისი შესრულება, ვიწყებთ იმ ზომის თხოვნიდან. რა შეეხება მესამე ტაქტიკას, ეს არის შუა თამაში წესების შეცვლა. ამ შემთხვევაში ცოტა უფრო კომპლექსური სტრატეგია არის და მიზანი არის რომ ადამიანებს ის თხოვნა, რასაც გვისრულებენ, მოეწონოთ თავად და საბოლოო ჯამში თავად უნდოდეთ რომ ეს შეასრულონ, მიუხედავად იმისა, ჩვენ ამის შესრულება ბოლომდე ისევ გვინდა თუ არ გვინდა. მაგალითად, გვინდა რომ ჩვენი მეგობარი დაჯდეს დიეტაზე და თავს ძალიან მოუაროს. შეიძლება შევთავაზოთ ესეთი რაღაც, რომ მოდი შენ ორი კვირის განმავლობაში დაჯექი დიეტაზე და მე შენ ამაში გადაგიხდი ყოველ დღე 20 ლარს. ამ შემთხვევაში შუა თამაში წესების შეცვლის პრინციპი მუშაობს ესეთი ლოგიკით, რომ ამ ორი კვირის განმავლობაში გარდა იმისა, რომ ფულს ვუხდით, ამ ადამიანს კარგად უნდა ავუხსნათ დიეტაზე ყოფნა მისთვის რატომ არის კარგი.
Anu, ამ ადამიანის ერთადერთი მოტივაცია არ უნდა იყოს ფული. Მან უნდა კარგად გაიაზროს და ჩვენ ამაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რომ თუ ჩვენ მას დავეხმარებით დიეტაში, ეს მხოლოდ ფულს კი არა, არამედ თავის თავთან კარგ ჯანსაღ ფიგურას ან ჯანმრთელობასაც მიიღებს. შესაბამისად, დაახლოებით ერთი კვირის მერე ჩვენ მეგობარს რო უთხრათ, რომ იცი, აი მე ფული აღარ მაქვს და ფულს აღარ გადაგიხდი და შენ შეგიძლია რომ მეორე კვირა აღარ იყო დიეტაზე. კვლევები აჩვენებს, რომ თუ თვითონ უკვე ჯერა იმის, რომ მნიშვნელოვანია ამ დიეტის გაკეთება და ორი კვირის თავზე ისეთი კარგი შედეგები ექნება, რომ ღირს ამათ, იმს შეიძლება მოგვიბრუნდეს გვითხრას, რომ მე ამას ფულის გამო საერთოდ არ ვაკეთებდი და ამის გაკეთება მე ისედაც მინდოდა. როგორც ატყობთ, პირველი და მეორე ტაქტიკა უფრო პრაქტიკულია, მესამე ტაქტიკაში თხოვნის ფორმა უფრო შინაგანი მოტივაციის აღძვრასთან არის დაკავშირებული და შემოგვაქვს დამატებითი ფაქტორი, რომელსაც რაღაც მომენტში გავწევთ და აღარ იარსებებს. მესამე ფაქტორმა, მესამე სტრატეგიამ რომ იმუშაოს, ასევე სწორი დაგეგმვა ჭირდება და მნიშვნელოვანია, რომ იმ ადამიანებთან მათ შინაგან მოთხოვნილებებს დავუკავშიროთ ის სურვილი, რაც ჩვენ მათ მიმართ გვაქვს. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ სტრატეგიაზე, რომელიც ასევე კარგად მუშაობს და აღმოჩნდა, რომ ძალიან გავს ეს ორი ერთმანეთს. ეს არის დანაშაულის გრძნობა და სამართლიანობის მოთხოვნილება. ორივე შემთხვევაში ადამიანს უჩნდება სურვილი, რომ მეორე ადამიანს შეუსრულოს თხოვნა, თუ გრძნობს თავს დამნაშავედ მის მიმართ რამე მიზეზის გამო და მეორე თუ ჭირდება რომ სამართლიანობა აღდგეს და დაუკომპენსიროს ის უსამართლობა რაც მას შეხვდა. მაგალითად, თუ თქვენ გინდათ რომ თქვენ ვიღაცამ დაგითმოთ, თავი უნდა აგზნობინოთ დამნაშავედ როგორმე. როგორ შეიძლება რომ აგზნობინოთ თავი დამნაშავედ? მაგალითად, ვუთხრათ მოგვიანებით რომ ტორტის ბოლო ნაჭერი ჩვენ გვინდოდა. და იმან როცა უკვე რო ვიცით რომ შეჭამა, უთხრათ რომ აუ ის ტორტი შეჭამე უკვე მე მინდოდა მაგის შეჭმა და რო ხედავთ რომ ხელი აქვს გაწუდილი ხაჭაპურისკენ, ხო კაი, მაშინ ხაჭაპურს შევჭამ უთხრათ და ის თავისი ბოლო ნაჭერი ხაჭაპური თქვენ მოგცეთ, იმიტომ რომ თვითონ უკვე ტორტი შეჭამა. დანაშაულის გრძნობის აღძრა უნდა იყოს ლოგიკური და მართლა იმ ადამიანმა უნდა დაიჯეროს. ანუ რაღაც ისეც თუ ვეტყვით, რაც რის გამოც ის თავს დამნაშავეთ არ იგზნობს, დიდი აზრი ამას შეიძლება რომ არ ქონდეს. სამართლიანობის აღდგენა არის მსგავსი, თუმცა ამ შემთხვევაში როგორც წესი შესაძლოა რომ თვითონ ის ადამიანი არ იყოს უსამართლობის გამომწვევი პირი, მაგალითად შეიძლება რომ ლექტორმა ორ სტუდენტს ერთი და იგივე ნამუშევრისთვის განსხვავებული ქულა დაუწეროს და ერთ-ერთმა სტუდენტმა თავი იგრძნოს უფრო უსამართლო პოზიციაში, იმის გამო რომ უფრო დაბალი ქულა დაუწერეს. ამ მეორე სტუდენტს შეუძლია რომ იმ სტუდენტს რომელსაც მაღალი ქულა დაუწერეს, რამე ისეთი თხოვოს, რის მიმართაც მეორე სტუდენტს უფრო მეტი დამყოლობა ექნება, რადგან მეორე სტუდენტი რომელსაც უფრო მაღალი ქულა მიიღო, თვითონაც იფიქრებს რომ ცოტა უსამართლოდ მოექცნენ მის მეგობარს. და ამ შემთხვევაში მაგალითად ახლა უფრო ამ ფაქტს რო დაუკავშიროთ, თუ ისევ ამ საქმესთან დაკავშირებული რამე დამატებით დავალება ექნება, შეიძლება რომ თხოვოს რა უჩემაგივრად მოდი შენ გააკეთე. და მეორე სტუდენტი შეიძლება დათანხმდეს ამაზე უფრო მეტი ალბათობით, იმიტომ რომ აღადგინოს სამართლიანობა და რადგან თვითონ უფრო მეტი ქულა მიიღო, უფრო მეტი სამუშაო ჩადოს პროცესში. ეს ამოწურავს ძირითად სტრატეგიებს, რომლებსაც ადამიანები იყენებენ იმისთვის, რომ მას დაუთმონ. მოდი ახლა ვილაპარაკოთ, როგორ ავიცილოთ თავიდან ეს დათმობის ტენდენცია. ანუ, როდესაც ჩვენზე მოიხმარენ ამა თუ იმ სტრატეგიას, რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ არ მოუყვეთ ამ გავლენის ქვეშ. პირველი არის რეციპროკულობის რეგულირება, რაც ნიშნავს იმას, რომ გავიაზროთ, როდესაც ადამიანი ჩვენ რაღაცას გვიკეთებს იმისთვის, რომ შემდეგ ჩვენ მას რაღაც სანაცვლოდ გავუკეთოთ. ამის უფრო სწორი მაგალითი რო გითხრათ, ალბათ ყველაზე სწორი კითხვა იქნება, გავაკეთებდი თუ არა იმას, რასაც ვაკეთებ, მას რომ სანაცვლოდ უბრალოდ იქამდე, იმიტომ რომ რეციპროკულობის შემთხვევაში ჯერ მეორე ადამიანი გვითმობს რაღაცას, ასე ვთქვათ, ან გვიკეთებს ისეთ რამეს, რაც ჩვენ მოგწონს. ამიტომ კითხავს სვამთ ესე, მას რომ ეს არ გაეკეთებინა ჩემთვის, ან მას რომ ჩემთვის ასეთი საჩუქარი არ მოეცა. მე მისთვის ამ საკითხზე დათმობაზე წავიდოდი? აი ეს კითხვა უნდა დაუსვათ საკუთარ თავს.
თუ მიხვდებით, რომ მის მიერ გადმოდგმულ ნაბიჯს აქვს თქვენზე ძირითადი გავლენა და თავს უხერხულად გრძნობთ, გაითვალისწინეთ, რომ ეს შეიძლება იყოს სწორად გათვლილი სტრატეგია თქვენი მეორე კომუნიკატორის მხრიდან. Მეორე ფაქტორი არის მოწონების ეფექტის შეზღუდვა. Ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ესეთ რამაზე. Დაფიქრდით, თუ აკეთებთ რამეს მხოლოდ იმიტომ, რომ მოგწონთ მეორე ადამიანი. Ანუ შეადარეთ საშუალო სტატისტიკურ, ანუ უფრო ობიექტურ გარემოში არსებულ ადამიანებს და თქვენ თავს დაუსვით კითხვა. Ეს ადამიანი, რასაც მთხოვს, ეს თხოვნა რო ეთხოვა ვიღაც სხვას. Მე ამას გავაკეთებდი თუ არ გავაკეთებდი. Თუ მიხვდებით, რომ აკეთებთ იმიტომ, რომ კონკრეტულად ეს ადამიანი მოგწონთ და მისთვის აკეთებთ, დაფიქრდით იმაზე, რამდენად გიღირთ. Შეიძლება გიღირდეთ იმიტომ, რომ ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანია, მაგრამ შეიძლება, რომ რამე ისეც აკეთებდეთ, რაც არ უნდა გააკეთოთ. Სამწუხაროდ, ბევრი ესეთი შემთხვევა არის ხოლმე, მაგალითად, სამსახურეობრივ სიტუაციებში, როდესაც ადამიანი, რომელიც მოგწონს, შეიძლება გვთხოვდეს რაიმე წესის დარღვევას, რომელმაც შეიძლება, რომ ეს საბოლოო ჯამში ჩვენ კარიერაზე და ჩვენ გამოცდილებაზე იმოქმედოს ცუდად. ამიტომ აუცილებლად დაუსვით თქვენ თავს ეს კითხვა. Მესამე არის ეგრეთ წოდებული კარის მიჯახუნება, რაც ნიშნავს, რომ ის თხოვნების მაგალითები შედარებული არის ხოლმე კარის შეღებასთან. აი, ჯერ პატარა თხოვნა რო უნდა უთხრათ და მერე ნელ-ნელა რო უნდა გავზარდოთ, იმ თხოვნის ფორმას ეძახიან მეორენაირად ფეხი კარებში. Და კარის მიჯახუნება სწორედ ამ საკითხთან არის დაკავშირებული, რომ ადამიანს არ მიუცეთ იმის შესაძლებლობა, რომ აი ეს ფეხი კარებში სტრატეგია ჩვენ საწინააღმდეგოდ გამოიყენოს. Ანუ, როდესაც ვატყობთ, რომ ადამიანი ნელ-ნელა მეტს და მეტს გთხოვს, ჩვენ შევიკავოთ თავი ამის შესრულებისგან. აქ ძალიან მნიშვნელოვანი გასათვალისწინებელი ფაქტორი არის, რომ ადამიანს აქვს შინაგანი თანმიმდევრულობის მოთხოვნილება, როგორც წინა ლექციაზე ვისაუბრეთ. ამ სურვილების ნელ-ნელა გაზრდა ამ შინაგანი მოთხოვნილების შესრულებიდანაც გამომდინარეობს. ამიტომ, კარგად უნდა გავიაზროთ, რატომ ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ და დავუპირისპირდეთ ჩვენ საკუთარ მოთხოვნილებას, რომ ადამიანს თანმიმდევრულად მოვექცეთ. Ანუ ავდგეთ და გავჩერდეთ რაღაც მომენტში. მაგალითად, რა ვიცი, აი, რო დაგვიწყებს ლაპარაკს ბისკვიტის გათქვეფაზე, იქ დავასრულოთ საუბარი და ვუთხრათ, რომ აი კექსი კრემით ან არაფერი. და ბოლოს, როდესაც ადამიანები გვიცვლიან შუა თამაშში წესებს, ანუ აი როგორც მოგიყევით, ფულის შემთხვევაში თუ უცებ გვეტყვიან, რომ აი აღარ მაქვს ფული და ვეღარ მოგცემ და აბა შენ თუ გინამას თავი დაანებე, დაუსვით საკუთარ თავს კითხვა, იმას რასაც აკეთებდით, აკეთებთ, გააკეთებდით თუ არა, რო არ ყოფილიყო ეს ფინანსური мотиваცია. Როგორც გითხარით, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის დამატებით ის შინაგანი мотиваციის გამომწვევი მიზეზები, რომელიც ჩვენთან ახლოს არის ხოლმე, მაგრამ დაუსვით საკუთარ თავს კითხვა, რო არ შემოითავაზებინა ფული, მხოლოდ შინაგანი мотиваციით დავიკერებოდი თუ არ დავიკერებოდი. Თუ აღმოაჩენთ, რომ ეს თხოვნა ძალიან შორს არის თქვენი პიროვნული თვისებებისგან და მხოლოდ იმიტომ დაუთმეთ, რომ თავიდან სხვა პირობებზე შეთანხმდით, როგორც კი პირობები შეიცვლება, შეცვალეთ თქვენი ქცევაც. Რომ შევაჯამოთ ის, რაზეც ჩვენ ამ ვიდეოში ვისაუბრეთ, ყოფილა ხუთი მიმართულება, რომელი სტრატეგიებითაც შეგვიძლია რომ ვიხელმძღვანელოთ იმისთვის, რომ ადამიანებმა დაგვითმონ. ეს არის, რომ მართოთ ის, თუ რამდენად მოვწონვართ მეორე ადამიანს და შეგნებულად გამოვიწვიოთ, რომ სხვა ადამიანებს თავი მოვაწონოთ. მეორე არის, რომ გამოვიწვიოთ მათში რეციპროკულობის მოთხოვნილება. მესამე არის, რომ სტრატეგიულად სწორად ბევრჯერ ვთხოვოთ ის, რაც გვინდა. უბრალოდ ეს ბევრჯერ თხოვნა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ ნიშნავს ერთი და იგივე რამის ბევრჯერ თხოვნას, არამედ სტრატეგიულად სხვადასხვა თხოვნების დალაგებით იმის მიღებას, რაც გვინდა. მეოთხე და მეხუთე არის დანაშაულის გრძნობა და სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნილება. Сул ეს იყო დღეს, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთან დათმობის შესახებ. Შემდეგ ვიდეოში უკვე მოგიყვებით მორჩილების შესახებ, რომელიც არის ასევე სოციალური გავლენის შემდეგი ფორმა. მადლობა.